მოგესალმებით, ეს საქმის კურსია დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნობთ. ისტორიაში პირველად საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ითამაშებს. საქართველოს საფეხბურთო ნაკრები პირველ მატჩს დღეს თურქეთთან გამართავს. თამაშის დაწყებამდე საათების ათვლა უკვე დაწყებულია. სამზადისია როგორც გერმანიაში, ისე საქართველოში. დიდი მოლოდინები გვაქვს ქართველ გულშემატკივრებსაც. რას უნდა ველოდოთ დღევანდელი მატჩისას? ვინ იქნებიან საქართველოს ნაკრების მეტოქეები და როგორია საქართველოს ნაკრების ღირებულება ამ დროისთვის? დეტალური მიმოხილვით ჩემი კოლეგა თამარ მუკბანიანი გვერდდება, რომელიც საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი მთავარი კომაგია. თამარ, გისმენთ. სალამი ანუკა. საქართველოს ეროვნული ნაკრებისთვის ევროპული თავგადასავალი დღეს დორტმუნდიდან დაიწყება. ევრო 2024-ის F ჯგუფის პირველი მატჩი თურქეთისა და საქართველოს ნაკრებებს შორის თბილისის დროით 20 საათზე დაიწყება, როგორც ყველა მიცის, ის რაც ჩვენი ეროვნული ნაკრებისთვის და შესაბამისად ჩვენთვის გულშემატკივრებისთვისაც პირველი გამოცდილებაა, უკვე ჩვეული გარემოა მეტოქე თურქეთისთვის, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს დიდ ტურნირებზე მონაწილეობის. ტრადიციულად მონაწილეობს ევროპის ჩემპიონატზე და მეტიც 2002 წელს ის მსოფლიოს ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორიც კი გახდა. სამენეჯერო სააგენტო ტრანსფერმარკეტის მიხედვით ამ დროისთვის საქართველოს ნაკრების ღირებულება 161 მილიონი ევროა, ცოტა მეტია. თურქეთის ნაკრების ფასი კი 324 მილიონ ევროზე მეტია, რაც საკმაოდ დიდი სხვაობაა. მატკივარი სპორტში, როგორც წესი, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. ეს დაგვანახა საბერძნეთთან მატჩნაც. ახლა როგორია ამ მიმართულებით მოლოდინი? შემართება და მზადება ნამდვილად მასშტაბურია. დიახ, სავარაუდოა გასაგები კონტექსტიდან გამომდინარე, რომ სიგნალი იდუნა პარკ არენაზე თურქი გულშემატკივრის სიჭარბე იქნება, თუმცა ტრიბუნებზე რომ ჯვაროსნებს 10000-ობით ქართველი, 1000-ობით ქართველი გულშემატკივრებს, ვიცით ესეც, რადგან 10000 ბილეთი, რომელიც UEFA-მ გამოყო საქართველოსთვის და რომლის ფასიც 30-დან 400 ევრომდე მერყეობდა, 3 საათზე ნაკლებ დროში გაიყიდა. დაიწყო საქართველოს მთავრობის მიერ სუბსიდირებული ფრენების შესრულება. ჯამში საქართველოს აეროპორტების ზედამხედველობით გაიყიდა 5300-მდე ბილეთი. ყველა საქართველოს მოქალაქემ შეიძინა, მათ ექნება შესაძლებლობა დაესწრონ ისტორიულ მატჩებს. წარმატებებს უსურვებ ქართულ ნაკრებს. გერმანიის გარდა ეროვნულ ნაკრებს თბილისში მიხეილ მესხის სტადიონზე და ბათუმში აჭარაბეთ არენაზე გულშემატკივრებს ეკრანის წინ შეკრებილი კომაგები გულშემატკივრებენ. საქართველოს ნაკრების ევროპულ თავგადასავალი კი 22 ივნის შაბათს ჩეხეთთან და 26 ივნის პორტუგალიასთან გაგრძელდება. ცხადია, ყველა გულშემატკივარს აქვს იმედი, რომ ეს არ იქნება ბოლო მატჩი და ჯვაროსნები ბრძოლას პლეიოფშიც გააგრძელებენ. მადლობა თამარ. ეს თამარ მუკბანიანი იყო. თამარს დღეს საქმის კურსის ეთერში დებიუტი ჰქონდა და დარწმუნებული ვარ ამ მიმართულებით კიდევ ბევრჯერ იხილავს მას ჩვენი მაყურებელი. წარმატებები თამარს და საქართველოს ნაკრებს დღევანდელ ისტორიულ მატჩზე. ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას სხვა მიმდინარე თემებით. წყალმარაგება სრულად მაქსიმუმ ერთ კვირაში აღდგება. დღეს თბილისის მერიაში Georgian Water and Power-თან შეხვედრა შედგა. კომპანიის ინფორმაციით ამ დროისთვის წყალი გრაფიკით მიეწოდება 63000-მდე აბონენტს. ჯიბიბი მომხმარებლებს მოუწოდებს წყალი მაქსიმალურად რაციონალურად გამოიყენონ. როგორც ცნობილია, სოფელ წიწამურის მიმდებარე თბილისის წყალმარაგების სისტემის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ცენტრალური მაგისტრალური წყალსადენი, რომლის საშუალებითაც თბილისისა და ქალაქ მცხეთის მიმართულებით სასმელი წყლის ტრანსპორტირება ხდება ავარიულად დაზიანდა შემთხვევა 17 ივნის მოხდა. მას შემდეგ დედაქალაქის და მცხეთის მაცხოვრებლების ნაწილს წყალი გრაფიკით ან საერთოდ არ მიეწოდება. დღეს მდგომარეობით არის დაახლოებით 63000 აბონენტი, ვისაც გრაფიკით მიეწოდება სასმელი წყალი. გარდა ამისა, მოსახლეობის მოთხოვნის შემთხვევაში მოხდება შესაბამისი რეზერვუარების საშუალებით წყლის მიწოდება. თვითონ ეს 63000 აბონენტი დაახლოებით მაქსიმუმ ერთი კვირის მანძილზე მიიღებენ გრაფიკით სასმელ წყალს, როგორც აღნიშნე 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს სამუშაოები. 24 საათი მუშაობთ იმისთვის, რომ მიიწვდეთ მილს, რომელიც დაზიანდა და შევაკეთოთ ის უმოკლეს დროში. როგორც გუშინ გავავრცელეთ ინფორმაცია, სამუშაოები ჩვენს მილებზე ჩამოშლილი გრუნტის მოსაშორებლად ღამიდანვე დაიწყო და ახლა მხოლოდ რამდენიმე დღე გვჭირდება იმისთვის, რომ შევაკეთოთ აღნიშნული მილი. ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტია. ამასთანავე მუშაობთ წყლის სისტემის უტილიზებაზე, რათა წყალი მოსახლეობას ალტერნატიული გზებით მივაწოდოთ. საშუალება გვაქვს წყალი მივაწოდოთ 300
1000 აბონენტ ზოგიერთ მათგანს გრაფიკი დილის 7-დან 9-ამდე და ანალოგიურ დროს საღამო საათებში ამ გზით შეგვიძლია წყალი ყოველას მივაწოდოთ. ამჟამად ხელმისაწვდომია წყლის 50 ცისტერნა იმისთვის, რომ დასალევი წყალი აღნიშნულ აბონენტებს გრაფიკის მიღმა დარჩენილ საათებშიც მივაწოდოთ. პირველად იმონაცემებით გუში საღამოდან დაწყებული სამუშაოებიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს დამთავრდება ერთ კვირაზე ნაკლებ დროში, თუ რამდენ დღესთან იქნება კონკრეტულად კავშირში, უკვე გვეცოდინება დღის ბოლოს. მაგრამ აქვე მინდა დავძინო, რომ პირველი სამუშაოები მიმდინარეობს 24 საათიან რეჟიმში, ჩვენ გვექნება არაერთი ჩართვა უშუალოდ სამუშაო პროცესიდან და ამასთან ის კონკრეტული მოცემულობა, რაც არის მეცული პროცესიდან გამომდინარე განვითარებული, რაც შესაძლებლობასაც გვაძლევს ძიმე ტექნიკის განთავსებასთან დაკავშირებით, ეს არის მაქსიმალურად დათვისებული. კონკურენციის სააგენტომ ირანიდან და რუსეთიდან არმატურის სავარაუდო დემპინგური იმპორტის შესწავლა დაიწყო. საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ მოკვლევა საქართველოს მწარმოებელთა ასოციაციის განცხადების საფუძველზე დაიწყო. სააგენტოს ინფორმაციით, საკითხი ეხება საქართველოში, რუსეთის ფედერაციაში და ირანში წარმოშობილი ფოლადისგან წარმოებული არმატურისა და გლინულის სავარაუდო დემპინგურ იმპორტს, რომელიც შესაძლოა საქართველოს ადგილობრივ ინდუსტრიას ზიანს აყენებდნენ. GCCA-ის მიერ დამუშავებული ინფორმაციის მიხედვით ირკვევა, რომ გათვალისწინებულ ირანიდან და რუსეთიდან პროდუქციის იმპორტის, როგორც რაოდენობრივი, ასევე ღირებულებითი მოცულობა მზარდი ტრენდით ხასიათდება. სააგენტო აღნიშნავს, რომ მზარდი იმპორტის პარალელურად პროდუქციის ერთეულის ფასი კლებადია. საქართველოს წარმოებელთა ასოციაციის ინფორმაციით 2021-23 წლების პერიოდში საქართველოს მთლიან იმპორტში რუსეთიდან იმპორტირებული პროდუქტის წილი 4%-დან 42%-ამდე, ხოლო ირანის შემთხვევაში 12%-დან 30%-ამდე არის გაზრდილი. როგორც ცნობილია, დემპინგის დადგენის და ადგილობრივი ინდუსტრიისთვის ზიანის დადასტურების შემთხვევაში GCCA-ის დასკვნის საფუძველზე მთავრობას შეუძლია შემოიღოს სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი 5 წლის ვადით. ლილოს ნაგავსაყრელი პოლიგონის გაფართოება 5 თვეში დასრულდება. ამის შესახებ BMG-ს თანხმის სერვის ჯგუფის დირექტორმა დავით ფაჩულიამ განაცხადა. მისი თქმით, ქვეყანა პერიოდულად გადადის ნარჩენების სეპარაციაზე, რეციკლირების პროცესზე, რაც საშუალებას მისცემს მუნიციპალიტეტს არსებული პოლიგონის რესურსი დიდი დროით იყოს გამოყენებული. ამასთან დავით ფაჩულია ამბობს, რომ ლილოს ნაგავსაყრელზე გაზშემკრები ნაგებობის მოწყობაზე სასაზღვრო შეთანხმება უკვე გაფორმებულია და მისი გათვლით ინფრასტრუქტურის მოწყობაზე ტენდერი წლის ბოლოს გამოცხადდება. მიმდინარეობს ამ თვეს უკვე მეოთხე უჯრედის მშენებლობა. ეს არის მუნიციპალიტეტის სახსრებით გამოყოფილი არის სახსრები და უკვე დაწყებულია მშენებლობა დაახლოებით 1 თვეა. სადღაც 5 თვეში უნდა მორჩეს, ჯამში 6 თვეში უნდა დასრულდეს მშენებლობა და უკვე ექსპლუატაციაში უნდა შევიდეს მეოთხე უჯრედი. ძალიან დიდი რესურსი არის, 10 ჰექტარი არის მისი მოცულობა, ის ტერასულად იზრდება და თქვათ ეს ერთგვარი მთასავით უნდა წარმოიქმნას. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ გეგმავთ და გვაქვს სტრატეგია, რომ დავიწყოთ რეციკლირება, დავიწყოთ ნარჩენების სეპარირება, ზუსტად აი ამ პროექტების განხორციელებას გეგმავთ და ვაპირებთ უახლოეს წლებში. შესაბამისად, ის ნარჩენი დღესდღეობით ნარჩენი სრულად ხდება, ასე თქვა, შერეული ნარჩენი ხდება პოლიგონზე, უჯრედზე და უკვე ამ პროექტის განხორციელების შემდგომ ეტაპობრივად მოხდება ნარჩენების შემცირება პირველ ასე თქვა ეტაპზე 20%-ით, 30%. სესხის გამცემ სუბიექტებს წმინდა მოგება შეუმცირდათ. მცირე კრედიტორებმა, რომლებიც ეროვნულ ბანკში ანგარიშგებას წარადგენენ, 2024 წლის პირველ კვარტალში 13.200.000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს. შაშანა ამავე პერიოდში ეს მაჩვენებელი 15 მილიონს აღემატებოდა. 2024 წლის 1 აპრილისთვის ების რეგულირების ქვეშ მოქცეულ სესხის გამცემებს 1.620 მილიარდი ლარის სესხები აქვთ გაცემული, მათ შორის 1.550 მილიონი ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხებია. 768 მილიონ ლარამდე შეძია შემცირება ებული კომპანიების მიერ აღებული სესხები. ფიზიკური პირების პორტფელში სამომხმარებლო სესხები ლიდერობს. ასეთ 896 მილიონი სესხია გაცემული. თითქმის 300 მილიონი მოდის ლომბარდზე, 129 მილიონი კი ონლაინ სესხებია. იურიდიულ პირებს მცირე ზომის კრედიტორებისგან 68 მილიონი ლარი აქვთ ნასესხები. სულ ასეთ სესხს 627 კომპანია ფლობს, მათგან ყველაზე მეტი ბიზნეს სესხებია. საქმის კურსი 13:00-სა და 40 წუთზე ამით დასრულებულია. განახლებული ინფორმაციით 15:00-სა და 30 წუთზე BMG TV-ზე, ხოლო TV პირველზე 17:00-სა და 40 წუთზე შევხვდებით.